ევროპის დღეები 2019 მიმდინარეობს, მრავალფეროვანი და საინტერესო აქტივობებით, ღონისძიების შესახებ, ასევე მიზნების და შედეგების შესახებ მოგუყვება საინფორმაციო ცენტრის ნატოსა და ევროკავშირის შესახებ დირექტორი ნინო ბოლქვაძე. მოგესალმებით, ქალბატონო ნინო, უღრმეს მადლობას გიხდით კაცემაში მობრძანებისთვის. პირიქით, თქვენ ძალიან დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის და მოწვევისთვის. ევროპის დღეები 2019 და ზოგადად ევროპის დღეები საქართველოში, რას იმსახურება, რამდენი წელია ზოგადად მიმდინარეობს, რა არის ძირითადი ფოკუსი, რა არის მიზნები? მოგახსენებთ. მივესალმებით თქვენს მაყურებელს. პირველ რიგში ის უნდა ითქვას, რომ ევროპის დღეები საქართველოში უკვე მე-7 წელი აღინიშნება. ეს არის ყოველწლიური კამპანიური ხასიათის პროგრამა, რომელსაც ტრადიციულად აღნიშნავთ ხოლმე მაისის თვეში. ჩემი საინფორმაციო ცენტრი, რომელსაც მე ხელმძღვანელობ, საინფორმაციო ცენტრი ნატოსა და ევროკავშირის შესახებ, არის ორგანიზატორი ევროპის დღეების, თუმცა ეს არის საქართველოს სახელმწიფო უწყება, საგარეო საქმეთა სამინისტროს ექვემდებარება და ასევე არის ევროკავშირის დელეგაცია, რომელიც აღნიშნავს ევროპის დღეებს და ჩვენ გვაქვს მჭიდრო კოორდინაცია და თანამშრომლობა მათთანაც. ეხლა რას ემსახურება ზოგადად და რატო აღნიშნავთ? თქვენ მოგეხსენებათ, რომ საქართველოს აქვს ძალიან მჭიდრო ურთიერთობა ევროკავშირთან, ჩვენ გვაქვს ასოცირების ხელშეკრულება, ჩვენ ვართ ძალიან მჭიდრო პარტნიორი ევროკავშირისთვის და ზოგადად მიგვაჩნია, რომ ეს ევროინტეგრაციის პროცესის შესახებ ძალიან მნიშვნელოვანია მოსახლეობის ინფორმირება, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თვითონ ეს მოქალაქეები ფართომასშტაბიან ღონისძიებებში ჩავრთოთ, განსაკუთრებით გავაკეთოთ აქცენტი ისეთ მოსახლეობის ისეთ სეგმენტზე, რომელიც თვითონაც არის ინფორმაციის გამავრცელებელი, მაგალითად პედაგოგები, ჟურნალისტები, ასე შემდეგ და მაქსიმალურად თვალსაჩინო გავხადოთ ყველა ის სიკეთე, რაც საქართველოს აქვს ევროკავშირთან პარტნიორობის და თანამშრომლობის შედეგად და რაც მომავალში ექნება ამ პერსპექტივების შესახებაც. შესაბამისად, ევროპის დღეების პროგრამა არის საგანმანათლებლო შემეცნებითი ხასიათის, არის ფართომასშტაბიანი, ჩვენ გვაქვს თბილისში დაგეგმილი ღონისძიებები, მაგრამ უფრო მეტად დაახლოებით 80% ჩვენი ღონისძიებების მიმდინარეობს პარალელურ რეჟიმში საქართველოს რეგიონებში, გვაქვს საინფორმაციო ცენტრს 10 რეგიონული წარმომადგენლობა და ადგილზე რეგიონებში ტარდება ძალიან ბევრი საგანმანათლებლო ღონისძიება, რომლებშიც ჩართულები არიან როგორც ახალგაზრდები, ასევე პედაგოგები, სხვადასხვა ჯგუფი, სხვადასხვა სეგმენტი მოსახლეობის და სხვადასხვა საგანმანათლებლო ღონისძიებების მეშვეობით ისინი იღებენ უფრო მეტ ინფორმაციას ევროინტეგრაციის პროცესის შესახებ. თქვენ აღნიშნეთ სიკეთეები, რა არის ის მთავარი სიკეთე, როგორ გამოიყურება ჩამონათვალი, რომელიც ხელშესახებად გრძნობს მოქალაქე ამ პროცესში. მოგახსენებთ. ძალიან ბევრი სიკეთე გვაქვს უკვე ევროინტეგრაციის გზაზე ხელშესახები. წელს არის სწორედ აღმოსავლეთ პარტნიორობის 10 წლის თავი, რომელშიც საქართველო არის მოწინავე ქვეყანა ევროკავშირის აღმოსავლეთ პარტნიორობის ფორმატში და ჩვენ გვაქვს უამრავი ხელშესახების შედეგი. ეს არის პირველ რიგში ასოცირების ხელშეკრულება, რომელიც საშუალებას გვაძლევს, რომ პოლიტიკურად უფრო დავახლოვდეთ ევროკავშირთან და ასევე რაც მთავარია გაგვეხსნა ევროკავშირის თავისუფალი სავაჭრო სივრცე, ჩვენ გვაქვს თავისუფალი ვაჭრობა ევროპასთან, გვაქვს ასევე ხელშესახების სიკეთეა უვიზო მიმოსვლა, რითიც უკვე ძალიან ბევრმა ჩვენმა მოქალაქემ ისარგებლა და მომავალშიც ისარგებლებს და არის უამრავი პროგრამა ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებში, უამრავი სექტორული მიმართულებით უამრავი შესაძლებლობა ქვეყნის განვითარებისთვის, რომელიც დაახლოვებს საქართველოს ევროკავშირის მაღალ სტანდარტებთან და ეს რა თქმა უნდა აისახება მერე ყველა ჩვენგანის ცხოვრებაზე. ეს გამოიხატება იმაში, რომ უნდა გქონდეს ჩვენ ასოცირების დღის წესრიგის შესრულების შედეგად უნდა გქონდეს უკეთესი, უფრო ძლიერი ეკონომიკა, უნდა გქონდეს უკეთესი ეკოლოგია, უფრო მეტი საგანმანათლებლო შესაძლებლობა, უკვე ძალიან წარმატებით მიმდინარეობს ბევრი პროექტი ამ მიმართულებით და ნებისმიერი, ანუ ვერ ჩამოთვლით ახლა ძალიან შორს წაგვიყვანს, ვერ დამისახელებთ სფეროს, რომელსაც არ მოიცავდეს ასოცირების ხელშეკრულება და ამ ასოცირების დღის წესრიგის განხორციელებაში თვითონ ევროკავშირისგან ვიღებთ ძალიან სერიოზულ
ფულად დახმარებას და ასევე საექსპერტო დახმარებას იმისთვის, რომ ჩვენ კარგად მოვახდინოთ იმპლემენტაცია და განხორციელება ამ ასოცირების დღის წესრიგის. ძალიან რთულად მოიძებნება ალბათ პროექტი, სადაც მხარდამჭერად ევროკავშირი არ არის მოხსენიებული როგორც წესი, ოფიციალურად თავისუფალი სავაჭრო სივრცე ახსენეთ თქვენ და რა ახალ შესაძლებლობებთან არის დაკავშირებული. ანუ თავისუფალი სავაჭრო სივრცე უკვე მოქმედებს 2 წელია და შესაძლებლობას აძლევს ქართულ მეწარმეებს იმ შემთხვევაში თუ კი მათი ნაწარმი აკმაყოფილებს ევროსტანდარტებს შესაძლებლობა აქვს რომ ყოველგვარი სატარიფო ბანიერების გარეშე გაიტანონ და გაყიდონ პროდუქცია ევროკავშირის ბაზარზე. ბოლო პერიოდში ინტელექტუალურ რესურსებიც არის ძალიან დიდი მოთხოვნა და იგეგმება კიდეც ხომ მსგავსი ტიპის აქტივობები, ჩართულობა, მომსახურების სფეროს გაუმჯობესება. დიახ, რასაკვირველია არის ამ მიმართულებითაც. უბრალოდ სამწუხაროდ ჯერ ეს პოტენციალი, რაც თავისუფალ სავაჭრო მიმოქცევას გულისხმობს, არ არის სათანადოდ ათვისებული, ჯერ კიდევ ბევრი სფერო არის, რაც უნდა ავითვისოთ და რასაც არეგულირებს თავისუფალი სავაჭრო სივრცის შესახებ შეთანხმება, რომელიც წარმოადგენს განუყოფელ ნაწილს ასოცირების ხელშეკრულების. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ყველა სიკეთე ავითვისოთ და ამიტომაც არის სწორედ მნიშვნელოვანი, რომ გავრცელდეს უფრო მეტად ამ შესაძლებლობების შესახებ ინფორმაცია, რომ უფრო მეტი ადამიანი დაინტერესდეს, ჩაერთოს უფრო მეტი მეწარმის ყურამდე მივიდეს ინფორმაცია და დავეხმაროთ მათ, რომ გაეცნონ ამ შესაძლებლობებს და დაფიქრდნენ, როგორ შეიძლება მისი გამოყენება სასიკეთოდ. ამისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ინფორმაცია გავრცელდეს. რასაკვირველია, ანუ ბევრად უფრო მეტი შესაძლებლობა გვაქვს, ვიდრე ამ წუთას ვიყენებთ აი თავისუფალი სავაჭრო მიმოქცევის ფარგლებში. ინტეგრირება და ჩართულობა არის უმნიშვნელოვანი კომპონენტი. და ვინ ინტერესდება როგორც წესი სხვადასხვა საქმიანობით, რა ინფორმაციას ფლობენ საქართველოში ნატოს და ევროკავშირის შესახებ, რამდენად არის ძირითადი გამოწვევები დაძლეული, რომელიც რამდენიმე წლის წინათ გარკვეულწილად ნიჰილიზმთანაც იყო კავშირში, რა შეიცვალა, როგორია მოსახლეობის დამოკიდებულება დღეს? მოსახლეობის დამოკიდებულება არის ძალიან პოზიტიური, უკანასკნელი კვლევები შემიძლია მოვიხსენიო, მაგალითად ენდია-ის ჩატარებული კვლევა, რომელიც გაზაფხულზე გამოქვეყნდა და აჩვენა, რომ 83% საქართველოს მოსახლეობის მხარს უჭერს საქართველოს გაწევრიანებას ევროკავშირში, ხოლო 78% ემხრობა ნატოში გაწევრიანებას. ეს ძალიან მაღალი მაჩვენებელია, თუმცა ჩვენ გასათვალისწინებელი გვაქვს ის, რომ მიმდინარეობს გლობალური ანტიდასავლური პროპაგანდა, რომელსაც რუსეთი აწარმოებს სამწუხაროდ და არც საქართველოს არის გამონაკლისი, ანუ ეს არის საინფორმაციო ომი, მიზანმიმართულად გავრცელება მცდარი შეხედულებების, არასწორი შეხედულებების, მითების და ეს პროპაგანდა ძირითადად მიზნად ისახავს დემოკრატიული ღირებულებებისთვის ძირის გამოთხრას და რაღაცა მცდარი შეხედულებების ჩამოყალიბებას საქართველოს ევროინტეგრაციის პროცესის მიმართ. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მაღალია მოსახლეობის მხარდაჭერა, ჩვენ ჩაღრმავებული კვლევებით გვაქვს ინფორმაცია, რომ მაინც ნაკლებია ცოდნა, კონკრეტული ცოდნა იმ სიკეთეების შესახებ, რაც უკვე გვაქვს, რაც არის ძალიან ხელშესახები, რაც ასევე რა პერსპექტივებიც გვაქვს და ზოგადად რატომ არის საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანი, რატომ მივისწრაფვით და რატომ ვიმეორებთ მუდმივად, რომ ჩვენთვის, ანუ თქვა, შეუქცევადი განვითარების პროცესია ევროპულ ოჯახში დაბრუნება და ევროპულ სტრუქტურებში გაწევრიანება. აი სწორედ იმიტომ, რომ ეს რუსული პროპაგანდა, რაც ვახსენე, იკვებება უცოდინარობით, ასე ვთქვათ, ანუ იქ სადაც ნაკლებია ინფორმაცია და იქ სადაც ხალხს არ აქვს, ვთქვათ, მკაფიო წარმოდგენები ევროინტეგრაციის პროცესზე ძალიან მარტივია ხანდახან აქტიური ამ მიმართულებით ერთ-ერთი თაობა, რომელიც საბჭოთა კავშირის პერიოდში აქტიურად ცხოვრობდა, მოკლედ და შესაბამისად დიახ, რა თქმა უნდა, ესეც არის, რომ ანუ საბჭოთა ნოსტალგია. კი ბატონო, ესეც არის, რა თქმა უნდა, მაგრამ ამის გარდა, როდესაც მიზანმიმართული დისკრედიტაცია მიმდინარეობს დასავლური სტრუქტურების და აი მაგალითისთვის უფრო გასაგებად რო ვილაპარაკო, მაგალითისთვის რომ მოვიყვანოთ თუნდაც ევროკავშირზე, როდესაც ვრცელდება მითები, რომ ევროკავშირი რაღაცა გარყვნილების პროპაგანდას ეწევა და ეს საქართველოს რაღაცა ქართულ იდენტობას, რელიგიას, კულტურას უქმნის საფრთხეს, ანუ როდესაც სპეციალურად ვრცელდება ესეთი მითები და თუ კი ადამიანი ამას დაიჯერებს, იმან რომ ციცოდეს, რომ ევროკავშირისგან ძალიან დიდ ფულად დახმარებას ვიღებთ, რომ ის გვეხმარება, რომ უკეთესი ქვეყანა გახდეს საქართველო, ამ შემთხვევაში ესეთი ადამიანები ფიქრობენ, რომ იცი რა, თუ კი ეს ჩემი ღირებულებების და ტრადიციის ხარჯზე მოხდება, მაშინ არ მინდა მე მათი ფინანსური დახმარება და ამაშია საქმე, რომ
აი ეს დეზინფორმაცია სწორედ ევროინტეგრაციის პროცესს უქმნის საფრთხეს და ძირს უთხრის და ჩვენ ვფიქრობთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია პროაქტიულად გავავრცელოთ ინფორმაცია, სწორი ინფორმაცია ევროკავშირის მიზნებზე საქართველოში და შესახებ. ხო, რა თქმა უნდა, ანუ ეს არის ის მიზნები, რომელიც არის საქართველოს მიზნები, რომ საქართველო გახდეს. თქვენ თუ ნახავთ პრეამბულას ასოცირების ხელშეკრულებას, ეს არის ძალიან რთული დოკუმენტი, იქ ძალიან ბევრი სექტორული მიმართულება, მაგრამ პრეამბულა, რაც თანხმდება ძირითად პრინციპებზე, გახლავთ ის, რომ ორივე მხარე, საქართველო და ევროკავშირი თანხმდებიან ერთობლივ ღირებულებებზე. ეს არის დემოკრატიული მმართველობა, ეს არის ადამიანის უფლებების დაცვა და კანონის უზენაესობა. აი ამ პრინციპებზე შეთანხმების შედეგად უკვე ხდება შეთანხმების მიღწევა ყველა სხვა პრაქტიკული მიმართულებით. ანუ ევროკავშირი ისევე როგორც საქართველო პირველ რიგში დაინტერესებულია იმით, რომ საქართველო იყოს სტაბილური ქვეყანა, იყოს განვითარებული, დემოკრატიული ქვეყანა, რადგანაც ევროკავშირს მნიშვნელოვნად მიაჩნია, რომ თავის სამეზობლოში იყვნენ მშვიდობიანი, განვითარებული, დემოკრატიული ქვეყნები, ეს მათ ინტერესებში შედის, ისევე როგორც ჩვენს ინტერესებში შედის, რომ ვიყოთ დემოკრატიული, განვითარებული, მშვიდობიანი ქვეყანა, რომელსაც ექნება აქტიური ეკონომიკური ურთიერთობის ანუ მომგებიანი ორივე მხარისთვის მომგებიანი ეკონომიკური ურთიერთობის შესაძლებლობა იქნება დემოკრატიული, მშვიდობიანი და არ შეიქმნება რაღაცა დაძაბულობის კერები, რაც საფრთხეს შეუქმნის თავისთავად მე უკვე გლობალურ კონტექსტში ევროკავშირს. ეს არის ანუ ჩვენი მიზნების სრული თანხმედრა არის ევროკავშირთან და ისინი გვეხმარებიან იმაში, რომ საქართველო გახდეს ამ მიმართულებებით განვითარებული ქვეყანა, ჩამოყალიბებული დემოკრატია, ძლიერი ეკონომიკით და მშვიდობიანი. ანუ სრულიად საერთო მიზნები გვამოძრავებს ამ შემთხვევაში და ძალიან კონკრეტული გეგმა არსებობს ასოცირების დღის წესრიგის სახით, რომელიც გვეხმარება იმაში, რომ ჩვენ მივაღწიოთ აი ძალიან კარგ შედეგებს, რისკენაც ერთობლივად მივისწრაფით. თუმცა ასოცირების ხელშეკრულება აქვე უნდა ითქვას, რომ არ არის ჩვენი საბოლოო მიზანი, საქართველოს აქვს გაცხადებული ამბიცია, რომ გახდეს ევროკავშირის წევრი. ჩვენ გვესმის, რომ ეს არ მოხდება ძალიან ახლო მომავალში და ეს არის რა თქმა უნდა გრძელვადიანი პროცესი, მაგრამ ჩვენ ამისკენ მივისწრაფით და ნაბიჯ-ნაბიჯ, მას შემდეგ უკვე რაც ასოცირების ხელშეკრულებას ავითვისებთ, უნდა მოხდეს უფრო მეტი ინტეგრაციის შესაძლებლობა, უფრო მეტ პროგრამებში ჩართვის საშუალება და უფრო მეტი დახმარების მიღების საშუალება უნდა მოგვეცეს ევროკავშირიდან და ამისთვის უკვე საგარეო საქმეთა სამინისტროს შემუშავებული აქვს ეგრეთ წოდებული საგზაო რუკა, გზამკვლევი ევროპისკენ, რომელიც მიზნად ისახავს სწორედ ასოცირების ხელშეკრულების მიღმა არსებული შესაძლებლობების გამოყენებას, მანამ-სანამ საბოლოო წევრობის პერსპექტივა გაიხსნება. თითოეული მოქალაქისთვის კი, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი კეთდება თითოეული მოქალაქისთვის. ყველა ჩვენგანზე აისახება ის, რომ ჩვენი ცხოვრების სტანდარტები გაუმჯობესდება, ჩვენ გვექნება უფრო მეტი შესაძლებლობები ყველა მიმართულებით, ეკონომიკური მიმართულებით, სავაჭრო მიმართულებით იქნება ეს რაღაც განათლების მიმართულებით, ჯანდაცვის მიმართულებით, ეკოლოგიის თუ ასე შემდეგ. განათლება არის ერთ-ერთი საკითხი, რომელიც ბოლო წლების განმავლობაში ერთ-ერთ პრიორიტეტულ მიმართულებად სახელდება. რას აკეთებთ თქვენ ამისთვის? ჩვენ ვაკეთებთ ზუსტად იმას, რომ ვცდილობთ პროაქტიულად ცოდნის გავრცელებით დავძლიოთ აი ეს მითები და არასწორი შეხედულებები, რასაც ნერგავს რუსული პროპაგანდა საქართველოში და ამისათვის ჩვენ ვიყენებთ ძალიან ბევრ მეთოდს. მაგალითად, თანამშრომლობთ აქტიურად რეგიონულ რეგიონებში თანამშრომლობთ როგორც სკოლებთან, ასევე უნივერსიტეტებთან, გვაქვს არაერთი ღონისძიება, საგანმანათლებლო ღონისძიება, სემინარების, ვორქშოპების სახით, რომელშიც ჩართული ყავს ახალგაზრდები, პედაგოგები, ყველა ის ჯგუფი, ვინც თვითონ ავრცელებს მერე ინფორმაციას და ვინც აქტიური მოქალაქეა. გვაქვს შესაძლებლობა დიახ, გლობალური მასწავლებლის ჯილდო უნდა აღინიშნოს, რომ სხვათა შორის ათეულში მოხვედრილი პედაგოგი ერთ-ერთი ჩვენი პარტნიორი პედაგოგია, რომელიც თანამშრომლობს ჩვენს ცენტრთან და ჩვენი აღმოჩენაც იყო ერთ-ერთ პროექტში. ევროპის დღეების ფარგლებში სხვათა შორის ეხლა 2 დღეში გვექნება ღონისძიება 10 მაისს, რომელსაც პრემიერ-მინისტრი გახსნის და ამ ღონისძიებაში მონაწილეობას იღებს 150 მასწავლებელი მთელი საქართველოდან. ეს არის პროექტი, რომელსაც ქვია
მასწავლებელი მეგზური ევროპისკენ, მათ უტარდებათ სემინარები ევროკავშირის და ევროინტეგრაციის საკითხებზე ზოგადად და შემდეგ უკვე აქვთ საშუალება რომ გაემგზავრონ სასწავლო ვიზიტით ევროპის სხვადასხვა ქვეყანაში. ჩვენ ძალიან კარგად პარტნიორობთ აღმოსავლეთ პარტნიორობის ევროპულ ესტონურ ცენტრთან და ესტონეთის საელჩოსთან, რომელიც მესამე წელია გვიფინანსებს მსგავს სასწავლო ვიზიტებს და გაცვლით ტურებს ესტონეთში ქართველი პედაგოგებისთვის, განსაკუთრებით ვამახვილებთ ყურადღებას სწორედ რეგიონებიდან წამოსულ ტალანტებზე, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი როლი აკისრიათ რეგიონებში პედაგოგებს ინფორმაციის გავრცელების კუთხით და აი ეს დიდი სემინარი ახლა ორ დღეში გაიხსნება, კიდევ ერთი ტალღა იქნება პედაგოგების, რომლებიც უფრო მეტს გაიგებენ ევროინტეგრაციაზე, ზოგადად ევროპულ ღირებულებებზე, დეზინფორმაციაზეც, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია გვესმოდეს ის ფონი, რა ფონშიც ჩვენ დღეს გვიწევს მუშაობა, იმიტომ რომ ეს არ არის ჩვეულებრივი ფონი, როდესაც დეზინფორმაციული კამპანია ძალიან აქტიურად მუშაობს იმაზე, რომ ამოგვაგდოს ევროინტეგრაციის რელსებიდან, ასე ვთქვათ, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გვესმოდეს, რომ ესეთი დეზინფორმაციის კამპანია არსებობს, ტრების მიერ მართული და ჩვენ რაღაცნაირად ყველანი უნდა ვიყოთ უფრო ფრთხილად, სანამ დავიჯერებდეთ ყველაფერს, რასაც წავიკითხავთ და მოვისმენთ და ძალიან მნიშვნელოვანია ამის შესახებაც პროაქტიულად ცოდნის გავრცელება. სად არის ჩვენი პასუხისმგებლობა ამ დროს? ყველა სიკეთესთან ერთად თანხლებია ცხადია მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობა ჩვენი საზოგადოებისა გარკვეულწილად. რა პასუხისმგებლობებთან შეიძლება იყოს დაკავშირებული ნაბიჯ-ნაბიჯ გადადგმული და შესრულებული საქმეები? ამ შემთხვევაში შეიძლება ვისაუბროთ ვიზა ლიბერალიზაციის სიკეთეებზეც ვთქვათ და სად არის ჩვენი პასუხისმგებლობაც ამ დროს? მოგახსენებთ, აი ვიზა ლიბერალიზაცია არის ერთ-ერთი ყველაზე ისეთი ხელშესახები შედეგი, რაც ევროინტეგრაციის მიმართულებით ამჟამად გვაქვს. და ეს არის უნიკალური შესაძლებლობა, რომ ყოველგვარი, ვთქვათ, რაღაცა რუტინული პროცესების და რაღაცა ბიუროკრატიული პროცესების ვიზის მოპოვებისთვის გავლის გარეშე, გავიდეთ შენგენის ქვეყნებში, ევროკავშირში ვიმოგზაუროთ უვიზოთ, თუმცა ეს არ ნიშნავს გრძელვადიან დარჩენას, ეს არ ნიშნავს სამუშაო უფლებას, ამაზე ცალკე ვიტყვი და სამწუხაროდ არის შემთხვევები, როდესაც ჩვენი მოქალაქეები ბოროტად სარგებლობენ ამ შესაძლებლობით, ჩადიან ევროკავშირის ქვეყნებში, არღვევენ უვიზო მიმოცვლის წესებს, უფრო მეტ ხანს რჩებიან და რაც თავია ითხოვენ თავშესაფარს. ამ თავშესაფრის მაძიებელთა განაცხადების აბსოლუტური უმრავლესობა 90%-ზე მეტი არ კმაყოფილდება, თუმცა ევროკავშირს მათი განხილვა უჯდება ძალიან ძვირი. წარმოიდგინეთ, შემოდის განაცხადი ინდივიდუალურ ასეთ შემთხვევაზე ევროკავშირის შესაბამისი სამსახურები იწყებენ მოკვლევას, შესწავლას, ამასთანავე აფინანსებენ ამ ადამიანის დარჩენას ევროკავშირის ამა თუ იმ ქვეყანაში მანამ სანამ მას მიეცემა თქვათ საბოლოო პასუხი და გადაწყვეტილება თავშესაფრის მაძიებლის განცხადებაზე და ეს რა თქმა უნდა როგორც ბიუროკრატიულად ასევე რესურსების თვალსაზრისით ეს ძალიან ძვირი უჯდება ევროკავშირს და საბოლოოდ აღმოჩნდება ხოლმე ისე რომ 90%-ზე მეტი ამ მაძიებლების თავშესაფრის მაძიებლების განაცხადები არის დაუსაბუთებელი. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ თუ კი ასე გავაგრძელებთ, სამწუხაროდ ასევე ესეც უნდა აღინიშნოს, რომ არის კრიმინალური მიმართულებითაც არასახარბიელო ვითარება, როდესაც თავშესაფრის მაძიებლების რაღაცა გარკვეული რაოდენობა ასევე დაკავშირებულია კრიმინალურ აქტივობებთან და ეს ძალიან ცუდად აისახება ქვეყნის იმიჯზე და თქვენ იცით, რომ ევროკავშირს აქვს დატოვებული შესაძლებლობა, რომ შეაჩეროს უვიზო მიმოსვლა, თუ კი თქვათ გაგრძელდება მასშტაბური დარღვევები. ამიტომ ყველა ჩვენგანის ვალია, ალბათ რომ მეტი პასუხისმგებლობით მოვეკიდოთ. მე მესმის იმ მოქალაქეების, რომლებიც თქვათ უკეთესი ეკონომიკური მდგომარეობის ძიებისთვის მიდიან ევროპაში და ცდილობენ რომ იქ დარჩნენ და დასახლდნენ, მესმის ეს ყველაფერი, მაგრამ პირველ რიგში მათის უნდა გაითვალისწინონ, რომ საქართველოს აღარ არის ის ქვეყანა, რაც 90-იან წლებში იყო, მაშინ როდესაც
ქვეყანაში ვთქვათ არ მოქმედებდა არავითარი ადამიანის უფლებების დაცვის სტანდარტი, არ არსებობდა ამის საკანონმდებლო რეგულაციები, მაშინ როდესაც ქვეყანაში იყო ომი, დაპირისპირება და ასეთ შემთხვევაში თავშესაფრის მაძიებლები ადვილად იღებდნენ ხოლმე თავშესაფარს. დღეს ეს სიტუაცია საქართველოში არ არის. დღეს თავშესაფრის მაძიებელმა უნდა დაასაბუთოს, რომ ამ ქვეყანაში იდევნება ის ვთქვათ რაღაცა განსხვავებულობის ნიშნით. სამწუხაროდ სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა არ არის დასაბუთება ევროკავშირში დასარჩენად და შესაბამისად, როდესაც ვთქვათ მწდარ ინფორმაციას წერენ და ტყუილებს წერენ მარტივად რო ვთქვათ ამ თავშესაფრის განაცხადებში, ეს ძალიან ცუდად მოქმედებს მერე ჩვენს იმიჯზე და შესაძლებელია დაგვემუქროს საფრთხე ამ უვიზო მიმოსვლის შეჩერების და ეს იქნება ძალიან დიდი დარტყმა ჩვენი ევროინტეგრაციის გზაზე. ჩვენთვის მნიშვნელოვანი, ჩვენ გვესმის ეს პრობლემები, რის გამოც ხალხი თავშესაფარს ეძებს ევროკავშირში, მაგრამ ერთი რამე უნდა გავითავისოთ, რომ ეს ხალხი როგორც ქვეყნის იმიჯს აზარალებს, ასევე აზარალებს საკუთარ ჯიბეს, იმიტომ რომ ხშირ უმრავლეს შემთხვევაში ისინი იღებენ უარს და იძულებული ხდებიან მერე დაბრუნდნენ უკან და უფრო უარეს მდგომარეობაში აღმოჩნდებიან, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ვალიცა აქვთ დადებული და ისე არიან წასულები, ხო? შესაძლოა ეს ერთ-ერთი დიდი პასუხისმგებლობა მოქალაქეობრივი, როდესაც ვსაუბრობთ ჩვენ ამ პროცესზე. შევაჯამოთ ჩვენი საუბარი ღონისძიებები, რომელიც დაიწყო 5 მაისს და გაგრძელდება 1 თვის განმავლობაში. ძირითადი ლოკაციები, სადაც შეგვიძლია მივიღოთ ინფორმაცია, რა არის მთავარი ამ დროს, რაც არის ხოლმე როგორც წესი სათქმელი, თქვენი როგორც ნატოსა და ევროკავშირის შესახებ აი ამ საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელის მოქალაქეებისთვის. ესე იგი, წლევანდელი ევროპის დღეების სლოგანი, რომელიც ევროკავშირის დელეგაციამ გამოიყენა რიყის პარკის დიდ საჯარო ღონისძიებაზე, რომელიც 5 მაისს გაიხსნა, იყო ის, რომ ჩვენ ერთად stronger together ვაძლიერებთ ერთმანეთს, ან ერთმანეთთან დგომით უფრო ძლიერები ვხდებით. და ეს მართლა ესეა, როგორც ჩვენ ვჭირდებით ევროკავშირს, ასევე ჩვენ გვჭირდება ევროკავშირი და ჩვენ ამ ევროპის დღეების ფარგლებში ჩავატარებთ არაერთ ღონისძიებას, რომელშიც თავთავთ სხვადასხვა ჯგუფებს, ანუ ეს იქნება როგორც თავისუფალ სავაჭრო მიმოსვლაზე, ვთქვათ, მოსახლეობის ინფორმირებულობის გაზრდა, ასევე პედაგოგების ტრენინგი, ახალგაზრდების ტრენინგი, აი დღეს გქონდა სწორედ ერთ-ერთი ღონისძიება, რომელზეც ახალგაზრდა ევროპელი ელჩებისთვის გავხსენით სემინარი, რათა ეს ხალხი აღჭურვოთ ახალგაზრდები ცოდნით, რომლითაც ისინი მერე თავიანთ თანატოლებს გააცნობენ ევროპას და ევროპულ ღირებულებას და რაც მთავარია ეს ღონისძიებები უფრო მეტად ჩატარდება რეგიონებში, იქ სადაც ნაკლებია წვდომა მსგავს ინფორმაციაზე, განსაკუთრებული აქცენტი ეთნიკური უმცირესობებით დასახლებულ რეგიონებზე, სადაც ყველაზე დიდი ვაკუუმია საინფორმაციო ამ მიმართულებით. ჩვენ ყველა ინფორმაცია, იმიტომ ძალიან ბევრი ღონისძიება, 80-მდე საგანმანათლებლო ღონისძიება არის დაგეგმილი მთელი საქართველოს მასშტაბით, თბილისში და 10 რეგიონში. ამის შესახებ დაწვრილებითი ინფორმაცია შეგიძლიათ მოიდიოთ ნატოსა და ევროკავშირის შესახებ საინფორმაციო ცენტრის ვებგვერდზე და ასევე ამავე სახელწოდების ჩვენს Facebook გვერდზე. ყოველდღიურად ვაქვეყნებთ ანონსს ჩვენი დაგეგმილი ღონისძიებების შესახებ და დაინტერესებულ ადამიანებს ვთხოვ, რომ თვალი ადევნონ და ჩაერთონ. უღრმესი მადლობა მინდა გადაგიხადოთ და გისურვებთ წარმატება. საინფორმაციო ცენტრის ნატოსა და ევროკავშირის შესახებ დირექტორი ნინო ბოლქვაძე გახდათ გადაცემის სტუმარი. ევროპის დღეები 2019 მიმდინარეობს და საერთო ჯამში 1 თვის განმავლობაში 80-მდე საინტერესო ღონისძიებას უმასპინძლებს. გისურვებთ წარმატებას. ძალიან დიდი მადლობა. დღის აქტუალური თემა. ეს არის დღის არხი. რადიო იმედზე. ნინი ხუგაშვილთან ერთად.